ის ახმაურიანი აღმოჩნდა საჩხერის რაიონის გამგებლის სურაბ ცერცვაძის შეხვედრა მოსახლეობასთან. ცერცვაძემ შეხვედრა ამჯერად სოფელ მერჯევში გამართა. ადგილობრივებთან საუბარი მწვავე კამეჩში გადაიზარდა. მერჯეველებმა უკმაყოფილება უწყლობის და უგზაობის გამო გამოთქვეს. ბევრი ოჯახი კი პროტესტს იმის გამოც გამოთქვამს, რომ ძიმე პირობებში ცხოვრების მიუხედავად სოციალურ დახმარებას ვერ იღებს. ცერცვაძემ თავის მხრივ მერჯეველებისთვის მთავრობის ახალი 4-წლიანი გეგმის გაცნობა სცადა და მათ პრობლემების უახლოეს პერიოდში მოგვარებას დაპირდა. თავარი თემებისაა რომ მე ყველა პრობლემას ვიკეთებ თაგერ ხო ხედავ პრობლემები ხო არა ვარ რო ვიკეთებ ფანჯრებს ვერ ვაღათ კარგი სახს ვერ ვაღებ ხანი არ მომენა და მე შემოვა ამ სოფელში შრომიწის თვითონ გაიღებენ დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება.